მოგესალმებით, მე ვარ თინათი ნაბზიანიძე. დღეს შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, როგორიც არის COVID-19, ეგრეთ წოდებული კორონავირუსი, და რომელსაც ებრძვის სრულიად სოფლიო და მათ შორის საქართველო, ძალზედ მნიშვნელოვანია ისეთი საკითხის ცოდნა, როგორიც არის ხელით სწორად დაბანის ინსტრუქცია. ხელით სწორად დაბანა შედგება რამდენიმე პუნქტისაგან და ყველაფერი იწყება ონკანის მოშვებით. დაისვალეთ ხელები წყლით. დაიტანეთ ხელზე საკმარისი რაოდენობის საპონი. გაუსვით ერთმანეთს ხელის გულები, ისე რომ საპონი კარგად აქაფთეს და სრულიად დაიფაროს ხელის მტევნები საპნის ქაფით. მარჯვენა ხელის გული დაადეთ მარცხენა ხელის ზურგს, კარგად გაუსვით თითებს შუა სივრცეებში, შემდეგ ხელები შეცვალეთ. ეს პროცედურა და თითოეული პროცედურა უნდა გაგრძელდეს მინიმუმ 10 წამის განმავლობაში. გადააჯდეთ ერთმანეთს ხელები. მოკეცილი მტევნები გადააჯდეთ ერთმანეთს. თითების ბალიშები და ფრჩხილები გაუსვით ხელის გულებს. თითების ბალიშები და ფრჩხილები კარგად გაუსვით ხელის გულს. ჩამოიბანეთ ხელები სუფთა გამდინარე წყლით. აუცილებლად კარგად გაიმშრალეთ ხელები სუფთა პირსახოცით ან ქაღალდის ხერსახოცით. დაკეტეთ ონკანი ან იდაყვის გამოყენებით ან ერთჯერადი ხელსახოცით. ხელების სწორად დაბანა ისეთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ვირუსის გავრცელების თავიდან ასაცილებლად, რომელსაც ვერაფერი ვერ ანაცვლებს. ამიტომ მიყევით ინსტრუქციას, სწორად დაიბანეთ ხელები და ეს იქნება გარანტია ვირუსის გავრცელების თავიდან ასაცილებლად. გისურვებთ ჯანმრთელობას.